მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა სტუდენტები მომავლისთვის. Მე კი ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ანა ძაძამია გახლავართ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ბატონი თეიმურა შაშიაშვილი. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემისთვის. სასიამოვნოა თქვენთან შეხვედრა, ჩემთვის დიდი პატივია. ილია ჭავჭავაძე წერდა: რა გითხრათ, რით გაგახაროთ. ჩემი სურვილი იქნება ამ შობა ახალ წელს და ზოგადად ამ წელს სასიხარულოც და სათქმელიც ძალიან ბევრი გქონდეს. როგორი იქნება თქვენი სურვილები და იქნებ ჩვენს მაყურებელს მიულოცოთ შობა ახალი წელი, რადგან ეს ჩვენი პირველი გადაცემაა წელს. კი ბატონო, ეროვნული იდეით გაერთიანებული საქართველო, ეს არის ჩვენთვის უპირველესი და უმთავრესი. ერთხელ ნახა საქართველომ ეროვნული იდეით გაერთიანება, როცა ყველა დადგა თავის პარტიულობაზე მაღლა და 1990 წელი დასრულდა დიდი ეროვნული გამარჯვებით, რომელიც შემდგომ 91 წლის 9 აპრილს ხელმოწერილი იქნა, როგორც საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი. და ვარ ბედნიერი, რომ ერთ-ერთი ხელმომწერი ვარ ამ აქტზე. Მე ყოველთვის ვოცნებობ იმ განწყობაზე, რომელიც 1990 წელში ყოველგვარი აგრესიის დაძაბულობის გარეშე იყო ადამიანებს შორის და პარტიულობა არ იყო მთავარი, მთავარი იყო საქართველო. აი ამას ვისურვებდი მომდევნო წელში. მე ვისურვებდი, როგორც გითხარით, ეროვნული იდეით გაერთიანებულ საქართველოს. მე ვისურვებდი გამოკვეთილად ვიცოდეთ ჩვენ რა არის ეროვნული იდეა, რა არის ეროვნული მიზანი და რა არის თქვა ჩვენთვის სულიერი მისია, ქვეყნისთვის სულიერი მისია. Ჩვენ მეცნიერთა კონგრესში ასე ვაყალიბებთ ამას, რომ ეროვნული იდეა არის გაერთიანებაში. Სორია რა, დიდ ერთობაში. რაც შეეხება ეროვნულ მიზანს, ეროვნული მიზანი არის მოიძებნოს ისეთი რამ, რომელიც ქვეყნის შიგნითაც შევკრავს და ქვეყნის გარეთ დიდ გარღვევას გავაკეთებინებს. ეხლა რომ ვიფიქრეთ ძალიან ბევრი რამ, ისევ მივადექით ჩვენ აი პირველ დიდ ეროვნულ განწყობას, რომელიც 90 წელში იყო, მაშინ ვსაუბრობთ თავის თაობაზე და ის რაც ნიკო ნიკოლაძემ თქვა, ნიკო ნიკოლაძე ხაზგასმით ამბობდა, რომ საქართველოს ყველაზე დიდი მეგობარი შავი ზღვა არის, რომელსაც შეუძლია ეს ქვეყანა გახადოს ბედნიერზე ბედნიერი და ამავე დროს ამავე ზღვა შეუძლია, რომ ჩვენ უბედურების სათავე იყოს, ეს ერთდროულად არის. ნიკო ნიკოლაძე, რომელმაც უარი თქვა ოდესის მერობაზე, რომელმაც თქვა ძალიან ბევრ ამეზე და წავიდა ფოთში, წავიდა იმიტომ, რომ საქართველოს სიძლიერე ეჩვენებინა. ჩვენ აი სწორედ უბრუნდებით მომდევნო წელი, ჩვენთვის უნდა იყოს სწორედ ეროვნული მიზანი იკვეთება ასეთი, რომ შავი ზღვა, რომელსაც აქვს უდიდესი ეკონომიკური პოტენციალი, ანუ გოგირდ წყალბადი, რომელიც არის შავ ზღვაში, 3 მილიარდი ტონა, თქვენ წარმოგიდგენია და ახალგაზრდობის სამხრეთ დიდი ასპარეზი, იმიტომ რომ ეს არის პრაქტიკულად არის ხამირი, არავინ ამაზე არ საუბრობდა, ეხლა მეცნიერთა ძალიან დიდმა გუნდმა დაიწყო და აი ისევ ახალგაზრდობის გადასაწყვეტია, როგორ ჩანს, ეს რომ 3 მილიარდი, თანაც რას ნიშნავს ეს, რომ ესე იგი გოგირდწყალბადს რო გაყოფ, გოგირდს გამოყოფ და წყალბად ცალკე წყალბად შეუძლია მთელი საქართველოს ელექტროენერგიით და არამარტო საქართველოს მომსახურება, არავითარი ხესები და რამე არ გჭირდება ჩვენ. ეხლა ყოველთვის ლაპარაკობთ, მაგრამ ეგურხესმა კი დიდი რამ მოუტანა ქვეყანას, მაგრამ ძალიან შეცვალა კლიმატი, ვთქვათ, აი სამეგრელოს იმ რეგიონებში და მე მიმაჩნია, რომ პირიქით ეს შესწავლის საგანი უნდა გახდეს, რომ აი ვთქვათ, რაც მოუტანა ზიანი მოსახლეობას, ადამიანებს, ხალხს, როგორ შეცვალა კლიმატი, მისი ანაზღაურებაც უნდა მოხდეს. ნუ ეხლა მე დღეს ამას ვამბობ იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ დიდი ხესები კი არ გვინდა, არამედ აგერ არის წყალბადი, აგერ გოგირდი ცალკე უნდა გამოიყოს. აი ქვე არის საოცარი რამეები გააჩნია, პოტენციალი გააჩნია შავ ზღვას და აი ნახეთ თქვენ შავი ზღვა ჩვენ გვინდა მომდენო წელს ერთად ისე ვიმოქმედოთ, რომ შავი ზღვა გახდეს მშვიდობის ზღვა. იმიტომ რომ შავი ზღვა ახლა პრაქტიკულად ერთ-ერთი დაძაბულობის ის არა, რუსეთ უკრაინას შორის დაძაბულობა შავ ზღვაზეა. აი ესე იგი საქართველო უნდა გახდეს იმის ინიციატორი, აი რომელიც შეკრავს ამას ყველაფერს, ქვეყნის შიგნითაც შეკრავს და ქვეყნის გარეთ. ახლა ვინმე იკითხავს კი, მაგრამ ახლა ვინ გააკეთებინებს საქართველოს ამ ზარაბატონებულ გერმანელები და არამარტო გერმანელები, ბიბლიაშიც კი მინიშნებულია ფილადელფიის ეკლესიაზე რომ არის ლაპარაკი, იქ რა ფილადელფია, ამერიკის ფილადელფიაზე კი არ არის საუბარი. სწორედ ყველა ადასტურებს დღეს, რომ ის ქართულ ეკლესიაზეა ლაპარაკი, ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიაზეა, როცა 7 ეკლესია გამოკვეთა უფალმა, ყველაზე დიდი მისია დააკისრა სწორედ ფილადელფიის ეკლესიას. ყველა ადასტურებს იმას, რომ ეს ქართული ეკლესიაა, ჩვენი ეკლესიაა. მაშ სადამე
Da, ეხლა გერმანელები ბოლო პერიოდში ბევრი რამ შემიძლია მოვიყვანო, მაგრამ მარტო ყველაფერს თავი დავალოდო. პლატონის სიტყვები ამ სოფლიო დიდზე დიდი რამ არის და ჩვენ მის უმცირეს ნაწილში ცხოვრობთ. ფაზისიდან ჰერაკლეს ვეტებამდე. ფაზისი არის მდინარე რიონი, ჰერაკლეს ვეტები არის გიბრალტარის სრუტე. Ანუ საქართველოს მუდმივად იყო აი პირველი ცივილიზაციის სათავეები, სადაც იყო აი იქ ვიყავით ჩვენ. ეხლა რომ გადმოვიდეთ ამ ეპოქიდან აქეთ, არის და ძალიან ბევრი გამონათქვამი და ესენი არ გამოვიყენო. აი უბრალოდ გეტყვით აი რამდენიმე წლის წინ მოსკოვში, თანაც ხაზგასმა უნდა გავაკეთო მოსკოვში ტელევიზიით გამოსვლისას გერმანელმა ძალიან ცნობილმა მეცნიერმა თქვა გერმანელი მეცნიერების აზრი, რომ სამყარომ სამი ხალხი იცის სამყაროსეული სიყვარულითო: ფინიკიელები, შუმერები და ქართველები. აღარ არიან ფინიკიელები, აღარ არიან შუმერები, დარჩნენ ქართველები და მთელ მსოფლიოს მოუწოდებს გერმანია და გერმანელი მეცნიერები და გერმანელი მეცნიერები მთელ მსოფლიოს მოუწოდებენ, რომ გაუფრთხილდეთ ქართველებს, მივცეთ საშუალება, რომ მათ შეასრულონ ის მისია, რომელიც ზოგად კაცობრიულია. ამიტომ ჩვენ ვამბობთ, როგორც კი ჩვენ ეროვნული იდეით გავერთიანდებით, როგორც კი ჩვენ ეროვნულ მიზანს გამოვკვეთავთ, ანუ გითხარით, რომ ნიკო ნიკოლაძემ უფრო დიდი ევროპელი არ იცის საქართველოს, ვიდრე ნიკო ნიკოლაძე იყო და ამას ყავდა პიროვნება, რომელიც ყველა იმპერატორთან კავშირში იყო მაშინ იმ პერიოდში ევროპაში და მას უსმენდნენ, მას ეკითხებოდნენ. აი მე რომ მეკითხები თქვენ, რომ რა გვინდა მომდენო წელს, მე ასე უყურებ მომდენო წელს. მე მომდენო წელს უყურებ გამოკვეთილად, გამორჩეულად. თქვენ ახალგაზრდა ხართ, ძალიან საინტერესო, თქვენ გადაცემებს უყურებ, უამრავი პიროვნება მოგყავთ, ჯერ ერთი ის პატარა გოგონა თქვენგან გავიცანით და სასაუბროდ კარგია და ამისთვის მინდა დიდი მადლობა გითხრათ, რომ უამრავი ადამიანი, რომელიც დღეს უყურებს იმ პატარა გოგონას გადაცემას, ყველა ამბობს იმას, რომ ესე იგი აი რაღაცა სწორად მიაგენი თქვენ. ამიტომ მე განსაკუთრებული იმედი მაქვს, რომ თქვენ ძალიან ბევრ საინტერესო ახალგაზრდა შემოიკრებთ, მაგრამ მე მინდა ერთი რამ ვთქვა, რომ აი მე ვისურვებდი ისეთ საქართველოს, სადაც საქართველოში განათლების სისტემაში იქნება ისეთი მდგომარეობა, როგორიც ეს მეცნიერთა კონგრესმა ჩამოაყალიბა. რას ნიშნავს ეს, რომ სტუდენტის სწავლებას ძალიან ღირსეულად აფინანსებს სახელმწიფო და პრინციპია, როგორც დავით გურავიშვილმა გვითხრა, სწავლის ძირი მწარი არის კენწეროში გაფთქვილდების. საქართველოში დღეს არის ადვილი სწავლა, ეს უნდა შებრუნდეს. სწავლა უნდა იყოს ძიმე. მერაბ ჯიბლაძე, რომელიც დიდი მეცნიერი იყო, უნივერსიტეტიდან წამოვიდა იმის გამო, რომ ერთ-ერთმა ხელმძღვანელმა უთხრა, რომ ნიშანს თუ არ დაუწერო იმას, რომ ხელფას ვერ მიიღებო. წარმოიდგინეთ, თქვენ 100-ა დღეს, კერძოს 100-ა ბევრ ადგილზე. ამიტომ ჩვენი პრინციპი არის ის, რომ საქართველოში ყველა დონეზე სწავლება უნდა იყოს მოსწავლისათვის, სტუდენტისათვის უფასო, ისევე როგორც საბავშვო ბაღი. მაგრამ როდესაც ბავ დაამთავრებს ხელშეკრულება, მე გავაკეთე ეს ორ დიდ მეცნიერთან, მაგალითოდოა უბწყინვალესი პიროვნება, უდიდესი მეცნიერი მასთან და არჩილ კოსტავა, მეორე ტექნიკური უნივერსიტეტი, მეორე ჰუმანიტარული, ნუ სახელმწიფო უნივერსიტეტი, აგაგიწერეთ ეს, მოვაწერე ხელი და 500 კაც ერთ უნივერსიტეტში, 500 კაც მეორე უნივერსიტეტში, მე ვაფინანსებდი, უღონ ხელი მოვაწერე იმას და უთხარი, რომ დაამთავრებენ. თუ ისინი მიიღებენ საარსებო მინიმუმზე და საარსებო მინიმუმი უნდა განესაზღვრათ დამოუკიდებელ ექსპერტებს, 10%-ით მეც ხელფას მე ამას შევქნი, სახელმწიფო ამ პირობებს შევქნი, მაშინ იმ ხელფასიდან ის 10% ნელ-ნელა დააბრუნო. ესაა ამერიკა, ესაა დასავლური მოდელი, რომელსაც ყველა გაიძახი საქართველოში: ამერიკა, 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 და ყველანი მოქმედებენ ანტიამერიკულად. მეცნიერთა კონგრესის პროგრამა კრიბავს მსოფლიოში საინტერესოს და კარგს, განსაკუთრებით მასალებლებს, ვინ არის გამგებელი და გამგებელი როგორ უნდა ეძახდეს სკოლის დირექტორს. ჩვენ ვსაუბრობთ განათლების საბჭოს არჩევაზე, თელმა ხალხმა უნდა აირჩიოს და განათლების საკითხებს თელი ხალხის მიერ არჩეული საბჭო. თუ აირჩევენ არასოდეს საბჭოს, თვითონვე აგებენ პასუხს. და განათლება არის ისეთი თემა, რომელიც ყველას აინტერესებს. ჩემი პრინციპი იყო, მე მინდა ისეთ ქვეყანაში ვიცხოვრო, სადაც მასწავლებელი იქნება ხელისგურზე და ბავშვს გაეგებიან ფეხბურთში. მასწავლებელი ხელისგურზე მეცნიერთა კონგრესის აზრით ნიშნავს ერთი ლარით მეტი ხელფასი, ვიდრე აქვს მინისტრს და ვიდრე აქვს დეპუტატს. თუ გვინდა ჩვენ ქვეყანა, თუ არ გვინდა ქვეყანა და თუ ასე აგდებულად მოვეკიდებით და მხოლოდ არჩევნებისთვის გვინდა, მე არც მინდა, რომ რომელიმე სკოლაში საარჩევნო უბანი იყოს, მე არც მინდა, რომ მასწავლებელი პოლიტიზებული იყოს, მე არც მინდა ეს, რომ რომელიმე სკოლაში მივიდე და ვთხოვო, რომ ვიყიდე, კეთს უთხრა, არ ყოფილა შემთხვევა ქუთაისში,
Mă kenji vitare randomdjerme, romelime skolashi mipsulitavi da metkhova ro kenji khma. Me kholo da kholo mived im skolashi, romelis davamtavre 27 skola, masalublebs tkhove shekhvedra da utkhari ro tkven khvari knebi tsinamdegi ro vitaro kenji anu upleba avire madgan. Me aset sakartvelo binda. Movidomet ikneba aset sakartvelo tkven bevridam shegizliat. Namdulă dăsia. Cum dira mea bine, cu tot bărbi. Ara, că te-am făcut să așa bine. Da, am bolut rostalian, bevi așa al gazdam. Erstrom, să cartul voșii dar ce ni surui. Lica ușină, tam că dat semis ore bine de gata. Agar surt, să spargaret asla. Magram zalian nișnul ovania, metad comediti na bije bica da it gazda opro. Cauciinot mat să cartul voșii dar ce ni surui liradgan. Iis probleme bida camot oie bidaț. Am jumătate cu teba să cartul voșii mogește nebatrom. Cazet mzimia da ola verca un claudeba amas hirseulat. Rogoria tkueni hedwebi. Ra hirseuli honis ziebebi unda katardes am imatulubit. Ezegi, marti mirea unu mendo gitvat. Dres sa kartuloși razgoak, rasac, cven. Cven tu, care den musulebi, rogoris, kuebis produkt, svitenept, otkhmoci procenti ari shvagan tam zadebuli. Shvagan shekmeli. Anu, samusha uadgilebi shekmeli turkeci, რუსეთში, ირანში, არაბეთში და სხვაგან. Სამ ჩვენი სამუშაო ადგილები ჯართად ვაქციეთ და გავამდიდრეთ თურქეთი, ირანი წავიდა ჯართი იქეთ, იმათ ეს აქციეს ამ დეტალებზე აღარ. Ანუ ჩვენ რაც ჩვენგან გადის, სამუშაო ადგილებს გარეთქმნის, რაც გარედან შემოდის, გარე სამუშაო ადგილებს გარეთქმნის. Ახლა თქვენ მეტყვით, კინოდრამა ეს გასაგებია, ახლა ბევრი მოვიცით და უნდა შეცვალოს. მეცნიერთა კონგრესის პროგრამაა ჩვენ minimum 4 წლის განმავლობაში 80% შეგვიძლია ჩვენი პროდუქტი იყოს უკვე მაგიდაზე და 2 წელიწადში ეს შეიძლება ნახევარს მიაღწიოს ამას. ანუ ეს ას ნიშნავს დააკვირდით, ეს ნიშნავს მილიონ ნახევარ სამუშაო ადგილს 3000 ლარით და მეტით. აი პოზიცია. აი როდესაც არის ლაპარაკი იმაზე რომ ახლა გამოდიან პარტიები არჩევნების წინ და ლაპარაკობენ სამუშაო ადგილები. ვინმე იცის ქვეყნის განვითარების ვექტორი როგორია? სოფლის ქვეყანა გვინდა ვიყოთ, ტურიზმის ქვეყანა გვინდა ვიყოთ, ინოვაციური ტექნოლოგიების ქვეყანა გვინდა ვიყოთ. Ნუ რა გვინდა ჩვენ? ვინმე იცის ჯერეს? მეცნიერთა კონგრესმა ჩამოაყალიბა და თქვა, რომ ერთი ბევრი ინოვაციური ქვეყანა უნდა ვიყოთ, ინ ტექნოლოგიების, მაღალი ტექნოლოგიების, მაღალტექნოლოგიური ქვეყანა უნდა ვიყოთ ჩვენ, ეს ერთი ნაწილია. Მეორე, ჩვენ უნდა ვიყოთ, ესე იგი, 100-მდე წყალია საქართველოში, რომელიც არის სამკურნალო და ესე იგი, ბალნეოტურიზმი უნდა განვითარდეს ჩვენთან, ბალნეოტურიზმი, რომელსაც ძალიან ცოტა რამე უნდა, სამუშაო ადგილები უკვე შეიქმნება ბევრი და ხალხი ხავს უკვე ჩვენები რომ წავიდნენ ქვეყნის გარეთ, იმათ ისწავლეს, რომ თქვა ენა იციან უკვე და იციან როგორ მოემსახურონ თქვა ადამიანს, არა? რეალურად ჩვენ 6 თვის განმავლობაში ხელისუფლებას ვეუბნებით. Თუ თქვენ იმ რჩევებს მიიღებთ, რასაც მეცნიერთა კონგრესმა მეცნიერებთან ერთად ჩამოაყალიბა, 6 თვის შემდგომ მოტივირებული გახდება საქართველოსი ყველა. მოტივაცია თავად, თქვენ ხო გაქვთ მოტივაცია რა? თქვენ ვარ გქონდეთ მოტივაცია და დივით როდგებით, არ იცით რა უნდა გააკეთოთ, სად უნდა წახვიდეთ. თქვენ რომ მითხარით რომ მასშტაბური ხელფასი, სადაც ყად რაღაც სკოლა არის 600 ლარი, ეს კატასტროფაა, მაგრამ მოტივირებული ხარ, მაინც იცი რომ ბავშვი უნდა შეხვდე, უნდა მიხვიდე, გაკეთილი წაიკითხო და რაღაც, მაგრამ თქვენ წარმოგიდგენიათ, ეხლა თქვენი ხელფასი რომ 3000 ლარიდან იწყებოდეს და იყოს საუბარი იმაზე რომ მე მაგალითად იმის მომხრეც ვარ რომ ვთქვათ აი რაღაც ის საბჭოს წვეთდეს სწორედ ვინ იქნება ბიგარ, არავით არის განათლების სამინისტრო, არაფერი. ჩვენი პრინციპი არის სულიად სხვა, ჩვენი მიდგომები არის სულიად სხვა, როგორც გითხარით. აი თქვათ ხო განათლების საბჭო ხალხმა უნდა აირჩიოს, აი ისევე, აი თქვათ როგორ იქნება სამუშაო ადგილები, როდი შეიქმნება. სამუშაო ადგილები შეიქმნება მაშინ, როდესაც ბიუჯეტი ხო არის, თქვათ, მე ქუთაისელი ვარ, თქვენ სენაკელი ხართ, აი სენაკში ბიუჯეტი არის სენაკის მოსახლეობის მიერ შექმნილი. ამას თბილისიდან ჩამოთვლილი აუდიტი რატომ უნდა ამოწმებდეს? აი მოსახლეობა უნდა ირჩევდეს იმას, რა შინაგან საქმეთა მინისტრს უფრო უნდა რომ წესრიგი იყოს სენატში, არა? ისინი ისინი უნდა ირჩევდნენ პოლიციის უფროს. ეხლა ვინმე იტყვის რა ეს ლაპარაკობს ქუთაისში, რატო იყო წესრიგი? იმდრო ქუთაისში მუნიციპალიტეტები ირჩევდნენ პოლიციის უფროს. მე ზოგჯერ ვეუბნებოდი რომ გაათავისუფლეთ ზოხელ შვაღამეზე ვიარე მარტონ ქალაქში და ვერ ვნახეთ კი პოლიციელ ქუჩაში და ვეუბნებოდი იმას გაათავარ და ათავისუფლეს. მე ამით შეურაცხყოფილი კი არა, გახარებული წამოვედი რომ მე ქალაქის მერი კი არ ვარ უფროსი, არამედ ის ხალხია უფროსი და პოლიციის
Poliției, schemzvanului, mi-ți-o, calakis miriard, veți mi-sagiți, rohalkis, veți odisați, halki mirteba, romis, veți deputati sagiți, roce halki mirteba, mi-ți-o, mi-ți-o, puli harz, harjus, sagiți, iscuet, roce halki mirteba, rogana, tebi sapčos, isirčevs, roce halki mirteba, romai uditi, apelaperi, halki irčevs, procurors, halki irčevs, amimas, halki irčevs, ce nu ar pasi pozgibeli? Ugașeit fleba situația, megarza mu netkero, schandgumare, ubaikneba, ehat helian bebiari, mosamarte, mosamarte, da. Ai văzut elia, sa cartul și mesmi, sa zdamu bidebelia, sa martaliare, mo sa martaliare, marti viramie, senakši, senakele mi sa kitsi sarčevsko, mo sa martaliare, kutaiši, kutai selebi, modi, ai ce, tro, kutai selebi, ai ce, tu ești senakši, ratom da igos, danišnuli, vidat sam danišnul spilisidan, me eshvela peri gaviare. Da, didi madluma mi da, da sa vezi sa cartul și bevrie, ce leva, bine, ata se vine, magre, dike, da sa sular ma, se namis pretezie, ma grab, me imperioci, rodesac, tkvat, Ozegi, masalul viscel pasirat, oi, kutaiši, odhi, hudžel, meti, vidret, piliši. Magali, tu du, ambog, da, tu e zarmul, gero, odhi, muzda, hud, metelši. Ez, udi, desi, metelši, rokit, hez, kimara, vato, ne magali, tu e rogurc, rogurc, hodul, putem, eu, ce mi e, ti tu viscel pasit, odhasi, hutas, kilogram, horski, dulup. Hamačone, tehla, ez, ho, da, zera, kidevac, ho, am pirunebas, sahli aram obsum, iudivar, kutai si denuda, sahutari sahli vačuke, hom, meče mi runele si vačuke, arčul postaje vas, zec sahli vačuke, romel si skolo, pirul din nebic horubden, bagali to duas, meure, ce mi sahli vačuke, romel si režisor, konde da ruc, avida emi da emut hajlu, kit kvenija magra, mehoici ru aram obsum, metke sahli, da gavi porme, a ti dre, čem sahli za ibu, da meri, bagali to duas vačuke, rato, Mesul da mâne pe tavi am dat piris pire, ba somnul zice că izvia distia amisica, se ne moșale sa zbrăbi, roța ce am uite în centru, nu dau fruit tot, dar mitre zi, ar zi, eu care eu, zehlave, hutit, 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 Da, îi cară cererile, nu ți-a zis, îi spun, gata trei ale mai multe. Cutai și ce am uimit, ce am uimit, mai multe mama gali, mă uimit, mă șeutit, este că este uimit și eucmenit. Da, bine va mi-e veți timasăț. Aravitare, am crehana și șeile, ba sa sau li smuhtena, ubrau tu sorat vii mocmedem. Sa sau li zici chiar nu ahten sunt gamudien, zicind de la parogome, ahal gazdoba, ahal gazdoba, ahal gazdoba, da, upa șeva în mâdze, bevri ahal gazda. Ati hutmetul tadre, mica ta nam de boba, da upa pe vrea hlăgăzda, Mihail sa agașurma, halki unde muam zadu, a esari oleze nișnulumani, sa hlăgăzdeps, arabin, arab zadeps, da hlăgăzdubit spekulireben, megeumne bit, perum, arabi martoisin da upes, a goare bișemilia githatra, raga aketes, magram, arab martois da upes, arabi, dar ar cine hlăgăzde, uite, romovi, da hlăgăzda cați, oci, oz da hutsilis cați, romovi, da deputata, vehar ga, des da hlăgăm, des în parlamentul. Dar da, sami tauba gamua toi bine, smeri, ai șemdgomi tauba, erti tauba, meuri tauba, mesau tauba, ver mi vida versa. Imitru isini mi vidine, ca utkbat, amisisar, vidre, ormuțel zgadat sileguli, radguinde, hot kvesara, meri rodisat americele maga, ketes, gamu kitkoden, gamu kleoden, nahesu, sami, sami periodi, apsadamia, sodisat sigi, sabolud, mjamdeba, twitum, da, realizacija zagadus. Ormuzdati dan samuclamde, samucidan samuzdatamde, samucidan samuzdahutmetamde, samucidan samuzdatamde. Da mere samuzdatian samuzdahutmet zemut. Pirveli, hailaze, hailaze, meta damdamiani, mșamde, batur, mez americele bizdasuna, samucidan samuzdahutmetamde. Meuriari, rodesat, scuat, samuzdatan zgadacile bunie. Mesamiari, ormuzdatan samucamde. Ez arniște, ușu, eseni ambuveni, vaso, asa e o protagoras teorie. Rumeli zamzade, da, ger, unda copilul cu mochele, mere, jarși, mere, racoțe, gaie, racoțe, peri, da, asa și un lume, živu, șapte vasa, rumi, vedi, senakele, udi, descați, da, mevar, bednieriu, meme si moța pe vitra, pirmel, kit, hoera, da, mi s-o iman, da, se gândi, oja, hi, da, oxo, mitre, da, od, jarși, hai, na, copilul, ugo, mitre, tu ai oja, hi, tu ai, ce-a grab, sad mi-mi dio, de ugla, cum ca și musam, și au zeigul, da, pera, kit, da, ik, me kit, hai, da, oja, hi, Oja hitoare a uscat, s-o imaz de itan de varun a mițezu. Și un lipo genial nu pire un lipo. Ma mița, zalian didi magaletim tel sa cartonul, sițcoli ceamoreța, dar zalian didi magaletim mița. Și un lipo, sopuliu, gamustileba, ca s-o vreo iubis gamustileba, ca uit vale sinot, da, ia mi-tom githarit pentru că nu. Rasva pirept, programa mesnierta congresul a us, ezaris sa cartonul, mosahleuba, gartez motivire buni. Studentii motivire buni, ihus.
ნესეგი მე ხო წარმოგიდგენია თქვენ რომ სტუდენტთა ხელი რომ მოვაწერო მე და ვთქვა რომ მე თქვენ გაფინანსებთ ახლა მე $500 ვაფინანსებდი ერთ ბავშვს მე არ მეხმარებოდა არამედ თბილისიდან ერთხელ წარმიღებდი და ესე იგი 200 იმაში ერთ უნივერსიტეტში მეორე უნივერსიტეტში 500 სტუდენტი ერთ უნივერსიტეტში 500 სტუდენტი მეორე უნივერსიტეტში პირველ კურსზე $250,000 შესაბამისი კუპონით და მე ლარით ვაფინანსებდი ერთ უნივერსიტეტ მე უნივერსიტეტზე სასწავლო დიდი ფული იყო იმ პერიოდში დოლარის კურსი სხვა იყო და სხვა რაღაც და მე ხელშეკრულებას რო ვაწერდი იმაზე რომ აი თქვენ რომ დაამთავრებთ უმაღალი ის იქნება მაშინ თქვენ უნივერსიტეტს დაუბრუნებთ ფულს ეს სოციალური პროექტი კი არ იყო ეს იყო ძალიან დიდი ეკონომიკური პროექტი ანუ განვითარების პროექტი იყო მე ვალდებული ვიყავი რომ ბევრი ფული რო არ მეხარჯა მე ამიტომ ისეთ სამსახური უნდა შემოთავაზებია კურსდამთავრებულისთვის რომელსაც მაღალი ხელფასი ექნებოდა და უნივერსიტეტს დაუბრუნებდნენ ფულს და ჩემგან ნაკლები დაფინანსება დაჭირდებოდა მე არ ვარ სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტის მომხრე მე ვარ განვითარების ბიუჯეტის მომხრე და ვიმეორებ საქართველოში გამოდიან და ლაპარაკობენ ამერიკაზე ამერიკული არაფერი არ უნდა და ამერიკაში არ იციან პროპორციული არჩევნები მხოლოდ მაჟორიტული არჩევნებია ანგლოსაქსური ქვეყნები მეორე არის ბრიტანეთი ბრიტანეთში არ იციან პარტიული არჩევნები იციან მაჟორიტული არჩევნები საქართველოში სოფლის გამგების არჩევას არ ენდობიან და მაჟორ პიროვნების არჩევას არ ენდობიან და პარტიის არჩევას ენდობიან ეს არის შესაძლებელი გინდა თქვენ ახალგაზრდებს რაიმე შეცვალოთ აი ამ ქვეყანაში სერიოზულად გინდა უნდა შეცვალოს ეს ფუძემდებლური პრინციპები ესენი და რამდენად მოგცემენ ამის გასაკეთებლად ვინა ბაძო რასაც თქვენ ყველანი მომდევნოთ ყველაფერი მოხდება ვის ეგონა რომ საბჭოთა კავშირი დაინგრებოდა და ვის ეგონა რომ შევარნაძე ისე იყო რომ შევარნაძე წავიდოდა ვის ეგონა რომ სააკაშვილი წავიდოდა ბიძინავანეშვილი ყველაზე მძიმე მდგომარეობაშია დღეს თქვენ ხარ გონიათ რომ კარგად არის თუ ის აზროვნებს თუ ის სწორად აზროვნებს ალბათ ის ფიქრობს რომ მასზე ცოდვა და მასზე მძიმე მდგომარეობაში კაცი არ არის ადამიანმა 7 მილიარდი დახარჯა და 90% მოსახლეობაში აქვს სული განწყობა არის ან საშუალო ან ცუდი კარგი არ არის და თქვენ წარმოიდგინეთ რომ 7 მილიარდი სამუშაო 7 მილიარდი რომ მას სამუშაო ადგილები შეექმნა და ეს ინტელიგენციის მოსყიდვა არ დაეწყო 7 მილიარდი სამუშაო ადგილები მილიარდი ფულით რო შეექმნა საქართველოში 1,000,000 სამუშაო ადგილი იქნებოდა შექმნილი 3000 ლარით და მეტით აღარავი წასული არ იქნებოდა ქვეყნის გარეთ ვიქნებოდით აქ მე ამას ვერ ვამბობ დღეს რომ ბიძინავანიშვილი ჭირდება ქვეყანას მაგრამ არა პოლიტიკაში ჭირდება მიხეილ სააკაშვილს დაპირისპირება არ ვარ ეს ორი კაცი და ეს ამათი ორი პარტია ანგრევს ქვეყანას დაანადგურებს მე ყველა ისინი ვინ არიან კი გავიგე მაგრამ მე მეწოდება ეს ხალხი ვინც ამათ ხარს უჭერს და ვეუბნები ამათ რომ მე არ მინდა ეს პოლიტიკური გადაცემა რომ იყოს ამათ თქვენ გინდათ გადარჩენა თქვა ოცნების გინდათ გადარჩენა ბიძინავანიშვილის თუ გინდათ გადაარჩინოთ არ აირჩიეთ თუ გინდათ გადაარჩინოთ და ნაციონალურ მოძრაობას ამერიკელებმა როგორ გადაარჩინეს არ აირჩიეს მას რო ეთქვათ ამერიკელებს თვითონ ბატონი ბიძინაც ვერ გძნობდა რომ გამარჯვებული იყო მაგრამ ამერიკელები მიხვდნენ რომ ამოწურული ქონდა უკვე მიხეილ სააკაშვილს აბსოლუტურად მისი რესურსი ამოწურული იყო არაფერი არ გააჩნდა და რეალურად ხალხი მას წალეკავდა ამიტომ ამხელა ფული ქონდა დახარჯული ნაციონალურ მოძრაობაში როგორ გადაარჩინეს გადაარჩინეს იმით რომ წააგებინეს დღეს რეალურად ეს ორი პარტია რო გადარჩეს ეს მეთოდია ეს უცხოეთში ეს ჩვეულებრივი მოდელია პარტია ხო ძალიან ბევრი პარტია იცის რომ ვერ გააკეთებს მეც და ამიტომ მიდის არენიდან მაგრამ მიდის ოპოზიციაში აქ იცის რომ ვერ გააკეთებს მეც მე გეუბნები თქვენ რომ დღეს ბიუჯეტში არსებული ფულითაც როგორ მინიმუმ 5-ჯერ მეტი საფრთხის გაკეთება შეიძლება ნებისმიერ ქალაქში არსებული ბიუჯეტით და საქართველოს მასშტაბით და საქართველოში დღეს 1 ლარი ასრულებს 20 თეთრი საფრთხის მაქსიმუმი ის ქვეყანა არის ის სადაც 1 ლარი 1 ლარი საფრთხის აკეთებს აი რა გვაქვს ჩვენ გასაკეთებელი რა გვაქვს ჩვენ სახლეცმი თუ რა შავის პატრონი ტყეში პანდას რატო უნდა ვეძებდეთ მე მომართული ვარ რატო იმიტომ რომ ვიცი ხო რომ თქვენ დიდი ახალგაზრდული აუდიტორია იყო მე მზად ვარ რომ ვისაც არ მოეწონება ეს აუ რა შეკითხვა იქნება ან პირიქით შეიძლება ბევრს დაუშვათ საზრო მე მზად ვარ რომ აი ღია შეხვედრაზე დავდეთ და დავილაპარაკოთ და ჩვენ ისეთ პროგრამებს არ უდგენთ ახალგაზრდებს მე გარწმუნებ თქვენ რომ ახალგაზრდები აი გამოვლენ და იტყვიან კი აქამდე არ მოგწონდი კი ეს ესა ბევრი რამე ბევრი ისინი მაგრამ ბიჭო ამის გამკეთებლები თუ ხართ თქვენ ერთ მოდით ერთი მითხარი როგორ აკეთებ ამას მე კიდე ერთხელ ვიმეორებ რომ ჩემზე უკეთესად მე ნახე რა იყო ეს მე პარტი არც დედის და არც მამის ხრივ არც ერთი იმაში შვიდი თაობა ვიცი არავინ ხელისუფლებაში არ ყოლია და არავინ
partii se vrea anconie. Mersalul de cargă, tot chiar ai conișe nearmițodi, ai matematică și vitra vizilieri, ui margeu de ertul, sacatul și gavi margeu de moscovșitski, omiții ați asta, ui gavi margeu, ne tavi steva, didi pacti, ui sunt, ca va cheti am zis, se dă, nu e că humruba hoșeile, nu basta masa lui Vilim Lapda, meule, comisii Vingilie, magramițe rebude, Vingilie, vacirize. Da, se va vacirize, lupă, italian, didi, erunul, cacis, petre vacirize, da, e cum este. Italian eronul ăla nu martuli calbatoni, iho ceni davligebeli. Te îți trebuie să câte da, an calbatoni mă ceun gabuzarda. Ai romi uite davligebeli, iho ceni. Aba chiar ebi gua ceunet, chiar iapa bun mesar, aba chiar subta, aba sa chiar gua ceunet, aba șarvali gau te buni gau tora, persat mai lunga mă gau unde dau. Dreșat scrie rom te bicien, ai ceun curs dam taure buni acuratul oba. Are umar nes dona zira, tu imi salu bun mă gua salda. Chiar lega gau gau te lunga ste buda, ișe modiuda. Şromiz găpetele zeci și mod iodă, pisculturiz găpetele zeci, zul de mașini. Celita ce urgent de avut iar mișcă plăbze. Da, madluba s-a făcut nebitele. Simitorul, mea masalul bilma, practicul dar dedis, dedis rotan mi-a axlovat. Avis folide. Să se aule ramen mitre. Trebuie modi s-o să cauți mar iodă. Mi-a văd iar turze unde trăvi de moscovșide. Mitre ro, ești la sasra putun de gata scuite. Ano, ești concavșiri de senior. Ano, medicinere bău. Ano, sportiv, pentru că am ajuns la de mașină, s-a rezolvat bundi cu ioda, cu tăsitor bădusi, ai am ajuns la de. Da, am ajuns la de. Da, am ajuns la de. Da, am ajuns la de. Mitrelu, eso, s-a strapat de sa scoate eu. Sami veso, verșe zilepo, vorț, vorț, verșe zilepo. Am ajuns la de. Ist mai zgadat cu de sporti, tu, cum ca și ride, iso, la cu medicinere, bă, mi-ai ajuns la de. Mitrelu, cam un lehet, am ajuns la de. Am ascelo, butilo, mocuteba, tavșilo. Mactave, meri, arts, mesine, nebi, sigur, tu si verde, arts, ahemce, costui, sud, amitom, tu ginda, ipo, imperbuci, ihavic, adi, ketam, anu, da, nebi, tavi, hlebdoro, mi armidoro, șentam, butilo, te vodesc, hirat, vai, e da, mi-e zvučalo, da, ucraina, le zuthari, kličko, ca odvi, si cel mogden. Da, nu, humrobi, tavi, tu am bogom, zvora, ma și, ai, da, ne-am serios, uli, nu, ia, ma și, adevuli, ia, nu, hlebdoro, prezoța, harc, argi, perbuci, ihavi, perbuci. Trei sacartulos, politica și politicosii arabi. Da, sacartulos, politicosii, cu ochiul argonie, randim pe partii am șegnat, aveți nata să aveți de megugure, vizi sa partii sa lideri. Politicosii are zi, visați, sfuliați hva ganzumile ba politicosii este, politicosii are ai ganzhoz glabari, ce nu i-a sătit. Ilia ce-a ceva ce-a ceva ce-a ceva sakuta schvisi gznubevit, ta sakutari azrebit unat schorob de sai sariu da ahnubit magram. Mi vam popase, politicos i aris dresi, somelis magla, magram zemuda na ruku ulips halks, progresis matare belia, icis erovnuli, erovnuli da zogat kacobriuli, șertebuli absert manetan, da halftan chiar chanudis, ramit halki mihaus tavisca. Aia sa politicos, intro. Es formula mega muhone, Ilia Ceaușescu zisai, zalian didi filosoful se vinahet, rasamul de didi filosoful se vinahet, halhi se naze bula para ke politicos, e catastrofa. Is hal sari ke ne dam sitvas, mi adres githare, tu kenes pa gahat zgavi me ure, pui samul de purbo se naze bula para ke o. Tres, sa cartulus, politicos e ma halhi purbo dacis. Da, chiar zgomierul, ai rom, xas gagiman, cuchas gagiman, gagiheba, pensias gagizdi, samas gagiket, ce vreau să spun, e zgup al samhals. Ai zgup al schvetanas, e zgup al sesari, catastrofa am cuvernis vise, imitorul, chiar sub lebași, politicos se via agararian, da, politicos se via agararian, arts economica al samhals, arts oprismul neubaus, da, scholo, rats meti puli dai, chiar de barcelone vizdros, mitoprit meti corupție, e kneba arcele vișelum, arcele vișelum, pulsum gazlems. Unde ai de rom? Is, adgermet sa muire, pirada cengan, șelgom și dea, vinț hmas hidulops, că de aici, cuera nas cabredis, vinț hma ichida, cuera na gahida, vinț hma, tavis hma, vinț ichida cengan hma, cuera na gahida, imanda, vinț, tuton, vinț gahida te hma, ce-n gahida, ce-n ișul nebis momovali, atas, orietas, ozdaut, celși, zalian didi, ramia, ca sa ketebeli, citruai, me coltui sunt după mas America, nandul America xuariciam. Eca deb chunta na America și mșchore bozdat. Cel rot mșchore spiro neba, batoni zura. Coba chinze mastan conda chana cel care te bunide ai cu sau rom din nandul America da. Ai realul America ariciam. Nache truuri realul America. Me ceasuri var America și ram de nimic nu am cursat zeda. Vince bomba magres. Să chinze cu aparate ide. Iman mitchelos, sami odchidle, unde dacă ești dobă, unde ți-a vedea, unde nu mi-a odchidle, are metchi, sunt comșii dobă, gaus. Are o arcevne, modisul.
და მე უნდა ვიკითხო ყველას პროგრამა რომ გადავწყვიტე ხმას ვის მიწევ გესმით რატო ამერიკა ძლიერია და მეორე პიროვნება კიდე ნახეთ აი მეორე ეგ ამერიკაში მივიდნენ ერთ-ერთ მათხოვართან რომელიც იჯდა და უთხეს რომ აი ჩვენ ფულს მოგცემთ და მონაწილეობ არჩევნებში კიო ფულს მოგცემთ და თუ შეგიძლიაო რომ ხმა ჩვენ იმას მიეციო და პასუხი რა იყო მათხოვარის მე მათხოვარი კი ვარ მაგრამ სამშობლოს გამყიდველი კი არ ვარ და აი ნახე იგივე მესამე რომ დავასრულე სამე მომენტს კარგი რამეა აი რომ ქართველი და ესო საუბრობს ერთმანეთში იაპონელი და ქართველი ეუბნები იაპონელს ასასაული გააკეთეთ თუ ამ იაპონელებმა ორ აკელინთ ესო რაღაც არა უთხრათ და რა მაგარი ხალხი ხართ მაგარი ხალხი ჩვენ კი არა ვარ თქვენ ახარ თუ კი მაგრამ როგორ როგორც თქვენ რა სასაული შექმნით და ჩვენ უბრალოდ ერთ რამეში ვართ მაგარიო თქვენ მთავარში ხარ ცუსტიო რა არის ერთი რამეში რაში ცხელს მაგარიო და ისე უნდა რომ ჩვენთანო 10-ში ერთია კარგიო თქვენთანო 10-ში ერთია ცუდიო ჩვენ იმ კარგს ვირჩევთ და თქვენ იმ ცუცს ირჩევთ და ნუ ირჩევთ იმ ცუცს და იცხოვრეთ კარგად ვარ არის მართალი ერთის და მეორეს მესამეს ხო გაერამებ თქვენ იდეალური და როგორ ფიქრობთ რა არის მთავარი გამოწვევა რომლის წინაშეც დგას ეს თაობა რაგე სახებად ამ მიმართულებით თავარ გამოწვევა. აი, თავარი გამოწვევა არის სიყალბეში ცხოვრება. სიყალბეში ცხოვრება არის ყველაზე მძიმე რამ. უკვე თვითონაც ყალბი ხდება. თუ ძალიან ძლიერი არ ხარ, ჩვენ 30 წელი აქვს ცხოვრება სიყალბეში. 30 წელია ყველა მთავრობა ამბობს, ჩვენ რაც შეგიძლია ვაკეთებთ, ჩვენ კარგად მუშაობთ, კი, მაგრამ თუ თქვენ რაც შეგიძლიათ აკეთებთ და კარგად მუშაობთ, ხალხი უფრო ცუდად რაც ცხოვრობს. ღარიბი უფრო ღარიბი გახდა და მდიდარი კიდევ უფრო მდიდარი გახდა, კი, მაგრამ სოციალურად ორიენტირებული პროგრამა თუ მაგრამ სიყალბე ეს, ტყუილი ეს, კორუფცია ქვეყანაში შევარდნაძის როს იყო დემოკრატიული კორუფცია. თუ შეიძლება ითქვას ეს ამერიკელების გამოთქმა დემოკრატიული კორუფცია ანუ ყველა იღებდა ნუ იყო 1% 2% ვინც არიღებდა იმას ხო და დანარჩენი ყველა იღებდა ყველა დონეზე და ამერიკელები თვლიან რომ დღესაც რომ დემოკრატიული კორუფცია გარკვეულ ეტაპზე პროგრესულობას ასრულებს მაგრამ დემოკრატიული კორუფცია დასრულდა არიღებს ავტოინსპექტორი მაგრამ საქართველოში ქთამსაზდებელი ქთამი არ აიღოს 60 და 50 000 ლარი აქვს კინიგზის დეპარტამენტის ხელმძღვანელს ხო ესე იგი 15-20 000 კარს იღებენ ჩვეულებრივად სახელმწიფო მოხელეები 15-20 000 კარს ვერავინ ვერ შეძლებდა პორგუებს რო აიღო ქთამი იმ პერიოდში ყოველთვიურად რომ ეს დარმოგვიდგენია რა ხელა ხელფასია რა ხელა ამდენს ნიშნავს იმის განმავლობაში ანუ გამოვიდა ის რომ ჩვენ რეალურად დემოკრატიული კორუფცია მოისპო ну чуди амаში იმაში ასულა თავისუფლ чуди амаში არაფერი არ არის მაგრამ მოვიდა ელიტარული კორუფცია ელიტარული კორუფცია რა არის ну ეხლა ხედავთ თქვენ რომ რა საათები უკეთებათ რა სახლებში ცხოვრობენ როგორი პიროვნები აქვთ რაღაც დააშენდო ადამიანები რომლებიც ამის გულისთვის პასუხს არ თხოვენ ეს უკვე და გამოწვევა არის მარტივი გამოწვევა არის მარტივი რომ ჩვენთან მერერა ანუ მერერა აი ნახეთ ამერიკელმა რა გააკეთა შევიდა კაბინეტში ხელისუფალთან შეხედა რომ პრეზიდენტის სურათი არის ძალიან ესეთი მაშინ დიდრო ჩარჩოში ჩასმული. იმას უთხრა რა ხა პრეზიდენტის სურათი რო გაქვს ეს შენი გემოვნების საკითხი ამაში არ გეკამათებიო, მაგრამ თუ ეს ჩარჩო სახელმწიფო ფულით ნახიდიო, ესე იგი თანამდებობასაც დაგეტოვებინებ და 1 მილიონ დოლარზე გიჩინებ. შეიტანა სარჩელი და თქვა ეს ვისი ფულით ნახიდიო ჩარჩო. აღმოჩნდა რომ ბიუჯეტის ფულით ხომთან დაგედი მილიონი მოუგო იმ კაცს. და რეალურად თანამდებობა დაატოვებია. შედით მერიებში, რა მანქანებით დადიან? ქუთაისში მანქანას უშვებდით 6000 დოლარი და ნოღაიდელმა თქვა რომ 5000 დოლარზე მეტის გადახდა არ შეგვიძლიაო. 50000 დოლარი ღირს ხეს თვითონ მანქანა რომელსაც დადიან. ქუთაისის მერიას ყავდა მე და ზურაბკაჯაი იყო მოადგილე მე და მას ყავდა მანქანა მეტი არა ორი მანქანა ყავდა. დღეს 30-40 მანქანა ყავთ. დღეს რო ჩავედით ნებისმიერ იმაში აი კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩვენი დაძმობილებული ქალაქი ამერიკაში ესე იგი რო ჩავედი ქალაქის მერს მანქანა კი არა კაბინეტი არა აქვს ხელფასი არა აქვს არჩეული ხალხი ვინც არიან არავის ხელფასი არაფერი შეიძლება გააჩნიათ დაქირავებული ყავთ ისინი იკრიბებიან ხალხმა აირჩია და უთხრა რომ თქვენ დაიქირავეთ ვინმე უნდა მართეთო თქვენი გადაწყვეტილებებით მართეთო თუ ხელფასი არავის არ აქვს არაფერი არ აქვს თქვენ წარმოგიდგენიათ ეს ამერიკაში ეს ხდება და გერმანელი კაცი დაიქირავეს და იმ გერმანელს რო შევთი მითხრა რომ აი ჩვენთან ეს პარტიული მოდელი იყო ანუ კომუნისტური პარტიის ის რო ავიღოთ რომ ის საბჭო ასრულებდა და ეს იყო აღმასკომი აღმასკომს ესე იგი ამუშავებდნენ ვირივით და იმ კაცმა თქვა რომ ვირივით ამუშავებენ აკო როდის ავალ გერმანიაში აღარ შემეძლიაო აი ესაა ნორმალური
Schwentan, da, ertic idee. Gamuțoiu are zalian zimera. Japonia și America și democratul Kazona și, randeniz gindam, lanzgeta, maginet, razgeva lebati și asunet. Acum burariz, sakartuloși, ogundu gam lanzga, tot gine nu iubi sam sahuș. Ai hohedat lui burari era Japonia și, ne rubit harice, ca Japonia les, zalean argi lexia, șota niștia, zacerul era sasaul lexia, mă grabă, lexia armina, am șotul hohaș, vreau mine, gitka, razgez. Rum, arnoebis, țin, aris pituni, hemzvonilis. Rugamuhal, teritoriul din Shevizlia, Agino, Lanzgo, Kaesrodo, Kola Pedam Pitons, Twiton, Sniz, Twiton, Gams, Hendwanel. Mekalakis, Mes Mindudes, Gamaketevie. Taberos, Mumija, Amas, Kelas, Gamaketevie, Urod, Minduda Metkoro. Pentru că mergi razgindat, Lanzgat, Maginet, Urod, razgivali, bat gak, etc. Aesa, ai ceni gamuțoi, aris, isom, ceni riadurat. Osegi, sicete dati tu pat se bulie, borotebe politicul muștea de așa cum unii. Ce da cu când de bara borotebe? Sakatulu și gamuțoi oare, tavari, halfma, verga, snubiera, tavari suzeneria, nu am cunoscut baton patroni, halfie, doar heli supreba, da chiar e bulie. Rugur și eleva, mecați, da, uite, chiar aude, aici am zis că ți-ați holodez. Ai hohe da, dar rugurari, corupția s-a dat ca și remit, mi-a amit o mambo, corupția de nepotism, unde gamuț ha de sahanțe po galatat. Da, unde gada de odis taubași, da mi cerem me corupția și, da i cerem, să vin mes nepotiv și nați să avem să obține, odri huti tauba, ebraile mă raga agetes, șuit taubași gada de odis, șuit taubis gada de odis, tu vin mes, da i cerem, mis tamumaval, șuit taubași, așa zlo, heli suble basta na mica, așa rebo nebude. Amito, hvela, picrom da imasu, misi șuili, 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 tau bebusul, sudi arga e ketebina. Este un debat, trebuie să ancorăm nas. Mă voi da, ca să dresc carta ministri, mi s-o jaši, hvela, un businessman e hteba, hvela da sa kme bulie, hvela s magali hel pasijams. Mă rau na hei, Andrei, și na hei, pironeba, vom să zăm nebi, ata scuta s lase, e pot, usom s meu nebus, ministri s mod gilie. Ata scuta s lase, gigirit ca so, batul ne bizine avuna și lui, oltu e uratuda. Kimara, tu kani ujah, e psi și udiata si la vie, șemu sa valie. Rău, Richard, tu ujah, și ude, e sa ata scuta si la vie, ce debat, ro, ata scuta si la vie, oricunde sudati kneba, ce risa cu kilogram. Și udiata scuta si la vie, tu arcobnist, kwen, ortu samsulian ujah, ministri s mod gilis. Sama silari, rogor copnis, mașini, pensionari, este ratul, apsi, sunt sama silari, ce vor avea. Esco, samar, scuinu, pe la peri, ai rogori, da, mulți oi obie. Ce n-am as, șeve ciuiet, șeve guet, am as, pe la pers, șeve guet, ima sunt sicete, gati, tocat se bulia, ce n-am as, șem crat. Pe zalia, ne-am dat moment, ori, tu ai rumit, hai, tu ai sat la zmoi smile, tu ai zero, ha, vezi, dubi, apire, tu ai șeit, ne-am as, unde șeit, ne-am vin, mes chiar unde e bzol, tu ai rumit, tu ai rumit, tu ar șeizle, baru, amas, bakadrebne, ce ori, hemzvanele, roți amas, bakadreben, ai rugamodis, premier, ministri, da, bau, ce ani, zdis tempiare, tu ili ești pe la peri, inflație, trezec la uharia, tu hel pasiru izdebe. Mie mi-a fost da, gasul e trei sa în perioci, ca e camus pe zdros, uthari, halosta, uthari să tirem rob, ai am. Hel pasi, trebuie să-ți hel la clinul, am is nahevar sveri, că ditimet kertit, sveri, am rob. Mie mașini, ora să le arăt, trebuie să-ți clinul, ora să le arăt. Ima sveri, clinul, trebuie să-i exasi și uda să le arăt. Ai hla, exasi ormuz dat la zvider, de ce? Ca bizar de asta, vitum pe ce ani se cineva, s-a deputat, a tasi la rigar tebe, e s-a recopilit deputat evis. Tu nu vitum chiți, trebuie să-ți iei jebende, nu avea zatia ta să parlem și eu, geam și rugăm unis. Tu a tasi la rigar, cum ce ani, pirveli deputat evi, o taie gam sahul des parlamentul lui Kyoda, America și pirveli parlamentul servis, americis prezidenții acti dolari pe medical pe secundă. A se vedea că te zbalti în spirit, nu ce ani, tanho, ignori revolia, pe la perierul unui ruar, intră țașa, le spirveli parlamentul, dar absolut durat, ce ani, ce uți pe teamă scheli mai greu, nu e ca și tot în sub eu mă ți-aș ales. Păi la perea mea se rimea mă bubru, ata se lari, cu ikneba. Ai ești la batul Gibutan Sweptan, utharin, ai ești la țavidet, nahe draske du lop, texas ori nu zdea atilarit, dar ertic li stavze, verichi di tamas, ata se ata scuta se lari. Helpa se chiar gâzdeba, schidul în aria nu va și-l țirdeba, mă gram, halhi, hpos ahta se bita, pensia mezdeba, helpa se mezdeba, ismezdeba, ismezdeba, geu nebitru, magali todua, Chidu ambuc de aia, sunt mecemi, helpasit, chidu nob, odhasi, hutas, kilogram, horț. Homicit, ues, atia ta stars de metie. Trebuie să spun, mașina, amas, chidu nob, da, tu cat, randeni imit, samasi, odhasi, dolari, chidu nob, da, trebuie să amia tasi dolari aici.
da, gândi, da, mă uitam, schidul nu are bani, te-a varit. Ai, gamut, o rumune, si halbe și bat cu rumune, irgul, si halbia, kvela, bat cu rumune, kvela, la bada, heli supleve, dansa cu trebit, hoda, ai amtom, kvela naris, is kvela na sada, heli supleve, is halhi, si heli supleve arcadul, stuis, da, halhi arazile, sașolebas, imis, uplebas, otruilit, hoz. Ertetic, hela ze didi gamuțoia, sakartulose are, garedan martuli, heli supleve, vidre sakartulose coleve. Care ძალების მორჩილი ხელისუფლება. Ვიდრე ჩვენი პარტიები, პოლიტიკოსები იმართებიან ამერიკიდან იქნება ეს, ევროპიდან იქნება, რუსეთიდან, ხედავთ ახლა რუსეთი რამ ხელა ფული მოდის რუსეთიდან აქ 4-5 ტელევიზია შექმნეს უკვე. პარტიებს ქმნიან ყოველდღიურად ამერიკიდან, მასონური ორგანიზაციებიდან, სოროსური ორგანიზაციებიდან მითხარით რომელიმე ტელევიზია რომელიც სოროსისგან ფულს არიღებს. სოროსი დიდ ბრიტანეთში ვერ ჩადის. ამერიკაში უკვე რესპუბლიკელები Zegi am bubeli masu, esari borote va Americii Swiss, Ungrelia da, Ungreci veciades, da sakartveloshi, parlamentiști, odhozdate procente, copilul soroselie, da sorosit, pune vitea, da finanțebuni, teli televizie, rasi martle cu ekneveciu. Tavi supleba si martle și e, roța ibli, tuilie, tavi supleba arare. Da polo, sa ekneva, tkani tavar examinili, ahal gazarte bismi martle. Ce mi tavar examinili ar ierte? Nu gândea tatăl său la. Când ți e să te truți, a fi de tic să dați țaria său la. Iți o de drum, sau le zili în țaria risc, când ți-o și bat bâlde, se serti, meore. Nu gândea, n-ați nu bebit, n-ați să o bit, rame se să. Modi, dau de getertă, ce da gidgeva, gverdit, țalian, ce ni tauba, ce ni tauba, da gidgeva, gverdit, ce ni tauba, hirseul ia de mine, da gidgeva, gverdit. Da, gava că tot is rom realurat, si halbe da o marți cu da un căpaneș. Tu tu gândi da halgazdeus, mumovali, condet, si halbe și schoreba unde da sudez căpaneș, corupția de nepotezme unde da sudez căpaneș. Ai, gigzaunit, gamuțoios, nem zadvar. Da tu imereci, zadvar, rom tu ven, ahalgazdeviț, am ofidet imereci, me dau de diditri auditorii sinașe, tu vin mei tu isimasum, ერთი ვან ვინმე აღმოუჩენია ან ვინმე იტყვის რომ მე კორუფციასთან ვიტრავი დაკავშირებული და ამაზე არ არის მაგრამ მე ვიტყვი 150 ისეთ რამეს აი რომელიც თქვენ გაგიკვირდებათ თუნდაც კანონი გადაწყვეტილება რომელიც მე ქალაქის მერს მქონდა მიღებული ახალგაზრდობის ბიზნესში შესაყვანად 33 წლამდე ყველა დირექტორს რომელსაც ყავდა ერთი ახალგაზრდა ისე უკაცრავად ყველა დირექტორს რომელსაც ყავდა ერთი ახალგაზრდა 33 წლამდე გადასახადებს უნახავრებდი რომელიც მე შემეძლო და ყველას უგნებოდი ვინ სადაც ახალგაზრდა იყო 10-15% ახალგაზრდებს ჰქონდათ გაკეთებული აი იქ რეალურად ისე იგი გადასახადები იყო 60-70% ჩემცირებული დღესაც ვამბობ მე ერთ რამეს რომ ჩემი პოზიცია დღეს ახალგაზრდებს დავაზობ აი თუ შევეთქვი პროგრამას დავას პროგრამა არის ასეთი რომ ყველა ახალგაზრდას რომელიც არის 33 წლამდე თუნდაც მისი მშობელი ან ვინმე დაიღუპა 33 წელი შეუსრულდება თუ ამ ომებში და ამაში დაიღუპა ამ დიდი პატივისცემით უნდა ვიყოთ ყოველწლიურად როგორც მინიმუმ 500 ლარი ესე იგი ერიცხება ანგარიშზე მაგრამ ამ ფულის ხელზე აღება არ შეუძლია ამ ფულის შეუძლია იყიდოს აქციები და ამ ფულით შეუძლია გაერთიანდეს სხვა ახალგაზრდებთან ერთად და შექმნა მე მაგალითად სოფელში სადაც წარმოგვიდგენია თუ არის ვთქვათ უბანში 1000 ახალგაზრდა 1000 ჯერ 5 იანგარ 500000 ლარია 500000 ლარი ჩვენ ბიზნეს ვიწყებთ მე ვეუბნები რომ კიდე ბევრ რამეში მოგეხმარებით იქეთ სასწაულია ეს პროგრამა მე ამას სანახევროზე გიტოვებ თქვენ სასწაულოდ იმიტომ რომ ახალგაზრდებს გაუჩნდეს სურვილი რომ ვიკამათოთ მოვიდეთ ვიკამათოთ მოიყვანეთ აი კავა მოიყვანეთ თქვენ ესენი თქვენ ძალიან მე თქვენ დაგეთანხმეთ ამ გადაცემაში იმიტომ რომ მე არ მინდა რომ ხშირად გამოდიოდი ამას მაგრამ თქვენ დაგეთანხმეთ დიდი სიამოვნებით იმიტომ რომ დიდი აუდიტორია გისმენთ ახალგაზრდები გისმენენ და მზად ვარ უნივერსიტეტში სკოლაში ყველგან მივიდე და პროგრამა წარმოადგინო ისეთი რომელიც ჰაერში კი არა რომელიც მე თვითონ მაქვს გაკეთებული და ახალ ჩავიდეთ ქუთაისში შევხვდეთ იმ ახალგაზრდებს და უთხრათ რომ აი ახალგაზრდებს როგორ პირობებს უქმნილით ჩვენ თუნდაც სწავლებას მე რომ ფინანსებდი ბიზნესი აშენ რომ შეყავდა დირექტორი სადაც 33 წლამდე ყავდა ახალგაზრდა გადასახადს უნახევრებდი ეს უდიდეს საქმეა დღეს ჩვენ გვაქვს ერთი 20 წინადადება ისეთი რომ ახალგაზრდები იტყვიან რომ მოტივირებული გავდი აბავ დგები ქვეყანასთან დგები
amisi mas de răvici, răgit chiar de clar. Chiar niamut să ne răarit de drum. Chiar am David cerut magidaze epti situare. Omulis Kennedy se cere da, dar le-am văzut cel des idealul ei. Sico Kennedy se cere da, mereu brei gândul de beurul. Nu kit chulop ras gazlebs sahemzifo. I kit chiar ras gazlebs sahemzifus. Ai nu kit chulop ras gazlebs sahemzifus. Vi kit chod ras gazlebs sahemzifus. Chiar sahemzifus una mi-a cerut erti. Am cărnis baton patroni unde ai cos halchi. Dar a cheli supleba, cheli supleba uprosi gherari, cheli supleba msahurie, ai esari, șesat suleli, schorul de sacatul, mi-am mașin, am odiu de trei munite, șeful nadze, zăut care trebuie, da, sui am dar vașit, ce se ieri halki, și da, sacat se ide, samu mihnen, vaș, da, sui ce se ieri halki, da, ce se ridic nebabet, chiar că hanaș, sacatul, schorul de rogul, rogul hasiația șeful nadze. Da, vecța pe care noi. Mă să acașuli, ițhul la sacatul lui, rugul hasiația de rasi picrebs, de rasi picrebs, să acașuli. Da, vecța pe care noi. Trei picrebs, sacatul, apa patroni, bizina, ivanișuli, rugul șehedar, rugul hasiația. Rasi mai interesant, da, ce vor nazi, rugul hasiația, ivanișul, rugul hasiația, ivanișul, rugul hasiația, ivanișul, sacașuli. Rugul hasiația, halhi. Esa am tavari. Tavari amuțara, halchis ganscuba, pulsi unde becinus, halchis, pasul, halchis sine, halchis mimar, pasul gimluba, halchisul nebizn, udarie, da pasul gimluba are, uțcoeli patronebiz, da pasul gimluba are, halchisul nebizn mimar. Ce mi-a amit vam tavari, pa mi-a zis, ce mi-a poziția, e cu de mesnier ta congresi, gua pe șenia să te azrilo. Cartulim, holot, cartulim za, kvernis gadarceni, swag za arasenus. Sacartulul arăzdros copilă ce a gătit cuvernă. Cuvernis gare, ce atunci nu e un avizebut, arăme megubrebi un avizebut. Elat steba, deci steba sacartulul ăsta, tavi sam șumul ăsta, romelic picrop, sub cuvernis gadarcene gare, cuvernis gadarcene am cuvernă șie, cuvernis gadarcene cven șie, cuvernis gadarcene în hal șie, romelic picrop, sub mevaran, cuvernis baton, patrulul de arahel supleba, romelic picrop, sub mevar miate herhel ulize, mevar oras sama smerte, Jaris Kaciam, Rom, Orasi, Didgori Somis, Monacile, Orme, Eschina Ganatuna Kundeshen, Tuginda, Tuginda, Rom, sama smerti Aragului, Roiu, Eschuna, Chados, Aputar Taușida, Ertim Tavare, Arisisum, Ezegi, Meminda Vitschoru, Iserom, Chemșvils, Lacharima Marhaldes, Chemșvils, Lacharima Marhaldes, Hvela Damian, Bedinierie, Romelis Picrom, Simazrom, Mișvils, Lacharima Marhaldes. La ce mi-a fost ce îndrez, la sa ți-ți mi-a fost, mi-ar mi-a fost la ce. Madloba, ca mulți hadebuli în dobistuis, madloba, ca dați-mi așist, urubistuis. Mă mau și-o pădream de tagă și de tagă.